შემოგვერთდა საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ლომაძე. დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა. მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები მაყურებელს. ვიდრე ღონისძიებებზე გადავიდეთ, თუ რა ღონისძიებები გაქვთ დაგეგმილი და როგორია ზოგადად საქართველოს ეს სპორტი რამდენად განვითარებულია, მინდა ფედერაციაზე გკითხოთ, რამდენი ხანია რაც არსებობს და ძირითადად რას წარმოადგენს თქვენი სამუშაო? Nu, federația are sau sau reți scrisă, nu, răz romel țări țări sau tot umblă federației este euri. Să aflăm ce poți mai are bita, nu are canon de beli autosport să aibă trebuie să acționeze teritoriaz. Nu, pasul cu zilele verti mai zero, să acționeze campion de tarde bude sulat gamar tulat, gaut să țări și o să licențe bie virbol să zvor garet, da, să acționeze subtoi bășe, uite, anu ce insulili ro, mozrobe, o să subtoi dat sulida, canon morcil. Nu, ramdenet armatabulia, nu, să acționeze și ramdenet, dar e da interesabulia am sportit. Sakmaut, nu, rauci se serat. Aba, și armina ce au făcut, m-am rugat, au făcut, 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 și să bem misiunea. Cam dinare să cum ați zărmat tablele cu რომ ეს ადამიანები უცეთ ამ ენერგიის დახარჯვაუნდათ ქუჩიდან გადავიდნენ პროფესიონალურ მოედნებზე. Რა არის ამისთვის საჭირო? ნებისმიერი ადამიანი ვისაც ამის სურვილი შეუძლია მოვიდეს. Ნება, უბრალოდ, ანუ ადრე ცოტა ხელმოწმებელი იყო ეს, წელს გვაქვს 51 სამყაროლო შეჯიბრი გავაკეთეთ სპეციალურად, თუ პრინციპში ყოველი შაბათკვირა აი ამ კადრებს დღესაც უყურეთ ეს სამყაროლო შეჯიბრის ერთ-ერთი ნაწილი არის. Ახალხო დღესასწაულს ხო, ანუ წარმოიდგინეთ ადამიანს რო წავს საკმაოდ ლაური მანქანა ყოდა ქალაქ შეზღუდულია მოძრაობა 50 კმ/სთ უნდა გინდა არ გინდა ამ ადრენალინს სადღაც დაარეს ამისთვის ავაშენთ ლილო არენა ახალი ავტოდრომი თბილისში სადაც ვაძლევთ საშუალებას ამ მოყოლებს ზუსტად მოვიდნენ და იქ დახარჯონ ეს ადრენალინი და არა ქუჩებში. Ანუ ინფრასტრუქტურულად ყველაფერი მოწყობილია, ხო? Ну, დასრულების პროცესში, მაგრამ ის რაც ამოჭირდებათ სავალი ნაწილი და გზა, უკვე გაკეთებულია. Ანუ ცალკეა მოყვარულთათვის ტრასები და ცალკეა პროფესიონალებისთვის. კი, დაახლოებით 42 კონფიგურაციის ტრასა გვაქვს და ნუ მოყვარულებს ვულაგებ შესაბამის სირთულის ტრასას, რომ ნუ ცოტა უსაფრთხოთ იყვნენ. Ეს რაც შეეხება ადამიანებს, ვისაც უბრალოდ უნდა რომ ეს რაღაც ადრენალინი დახარჯოს და სიამოვნება მიიღოს. პროფესიონალურ სწავლას რაც შეეხება, არსებობს რაიმე სკოლები, სადაც კი, ნუ ავტოსპორტში მოსვლა გვაქვს ორი სამი ხარი გვაქვს, ერთი არის პროფესიული სკოლა, რომელიც ასევე ლილო არენის ბაზაზე არის შექმნილი, მეორე არის სამოყვარულო შეჯიბრები, ანუ საქართველოს ჩემპიონატი თასი როტარდება საქართველოს სამოყვარულოში, თუ იქ გაიმარჯვებ ავტომატურად გაქვს უკვე უფლება რომ ჩააბარო გამოცდა ლიცენზირებულ ლიცენზია აიღო საქართველოს ჩემპიონატისთვის. Და მესამე გზა პირდაპირ მოხვიდა, ჩააბარო გამოცდა, ეს გამოცდა საკმაოდ რთულია, ამ გამოცდას თუ ჩააბარებ, უკვე გაქვს უფლება აიღო ლიცენზია სარბოლო და ირბოლო უკვე შეუერთდა პროფესიონალურ გუფებს. რა საკიდან ღებულობთ სკოლაში ადამიანებს და თუ არის ამისთვის რაიმე სხვა გამოცდილება საჭირო, მაგალითად ელემენტარულად მართვის მოწმობა და კონდეს ალბათ. Არა, არა, მართვის მოწმობა არ არის საჭირო სკოლაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი მოდის ჩვენ სკოლაში, შესაბამისად აქ მთავარია პედლებს წვდებოდეს, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უსაფრთხო დახურულ ადგილას ხდება, ამ ქალაქში არ გვყავს. შესაბამისად მთავარია ამოცანაა რომ საჭეს წვდებოდეს და პედლებს წვდებოდეს ბავშვი. Ყავს 6 წლისაც ყავს, 4 წლის ბავშვი სკოლია სკოლაში, ну თუმცა თავისთავად 17 წლის ასაკამდე უკვე არ უშვებთ ისეთ რა მარტო. Სულ ზივარც დაასრულეთ. Რამდენად უსაფრთხო სპორტია? Საკმაოდ რა არის, ეს ავტოსპორტის კანონები დაიწერა რეალურად სიცხეზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ათასი კაცი შეიძლება ავტომობილმა და ეს შეჯიბრებები, ანუ ყოველდღიურად იხვეწება და იხვეწება და მანქანის უსაფრთხოება, ანუ მარტივად რო ვთქვათ, მანქანაში არის დაახლოებით 100 მეტრამდე სპეციალური მილებისგან შემდგარი კარკასი, რომელიც გიცავს ნებისმიერი სახის ავარიის. ჯავშანში ზივართ, პლუს ეკიპირება, რომელიც არის შესაბამის სტანდარტების, რო არიწვის ტრავმის მიმართ ნაკლებად გრძნობიარეა ჩაფხუტი ხელთათმანები, ну ანუ უსაფრთხოებით ვართ. Да. Именно, ай ბავშვები რომ ახსენეთ, შეიძლება მაგალითად ბავშვი კონდეს იმის სურვილი, რომ გავიდეს და ივარჯიშოს, იკატაოს, მაგრამ ყოველთვის ხელმისაწვდომი როცა არ არის, მაშინ უნდა ყველაფერი ადამიანს, ხო? Да, შესაბამისად უკვე ეს რო ბავშვობიდან ვასწავლეთ წორ მართვის სტილს,
უკვე რო იზრდება, უკვე აღარა აქვს ის ამბიცია, რომ რაღაცა ვიღაცას დაუმტკიცოს, რაღაცა გააკეთოს, იმიტომ რომ უკვე იცის და იცის, რომ ეს ავი სიცხოვ შეძლო, უკვე პროფესიონალი გახდა და აღარ ჭირდება ამას რაღაცის დამტკიცებაში. შესაბამისად, ვინც უკვე ამ სკოლას გადის, აბსოლუტურად არავინ არ გვინახია, სტატისტიკაც სპეციალურად ნახეთ რამდენი ბიჭი საპატრულო პოლიციისგან, რომ რამდენად დაჯარიმდა ეს ხალხი თუნდაც ქუჩაში და რეალურად მივიღეთ ნული ციფრი, იმიტომ რომ არც საგზაო შემთხვევა ქონია და არაფერი. ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ პროფესიონალური მრბოლელები, იგივე თქვენ შემთხვევაში მაგალითად, ადამიანები, რომლებიც სწრაფად და კარგად ატარებენ პროფესიულ ტრასებზე მანქანას, რამდენად კანონმორჩილი მოქალაქეები არიან? როგორ ვიცით, ჩვენ ვართ მაგალითი, ანუ ჩვენ ვერც მივცემთ თავისუფლებას გადავაჭარბოთ, დავარღვიოთ, კი სამწუხაროდ არის რაღაც მომენტები, როცა თუ არ ვღოთ, არ ვღოთ, იმიტომ რომ რაღაც საცობი არ შევქმნათ, ხო, მაგალითად, ანუ როცა ხედავ რომ სასწრაფო მოდის, უნდა გადაიწიო და თუნდაც დარღვევის ხარჯზე გაატარო, ხო, ეს ყველაფერმა. რადგანაც მაგალითია ნებისმიერი სპორტსმენი, თუნდაც იმ პატარა ბავშვებისაც ვის ჩვენ გიყურებს, ვცდილობთ რომ წარსაჩინოთ მაგალითად ვიყოთ და არ დავარღვიოთ და მაქსიმალურად დავიცვათ მოძრაობის უსაფრთხოების წესები. იმიტომ რომ ვინ თუ არა ჩვენ ვიცით ის ნახევარი წამი რას ნიშნავს რეაქციისთვის და კონკრეტული ქმედებისთვის, რომ ავარიიდან აიცილო თავი და არ შექმნა სახიფათო მდგომარეობა. ფოტოშორის ძალიან საინტერესო არის და მივესალმები ამ მოყვარულთათვის გაკეთებულ ტრასებს. ეხლა ვიწყებთ ასევე დავაანონსებთ ზაფხულიდან სტუდენტ კაპს, სადაც ანუ ყველა სტუდენტების მოწვევა გვინდა და უკვე ნახევრად პროფესიული ლიგის შექმნა სტუდენტებისთვის და ესეც დაიხმარება აუცილებლად. რა კარგი, ადამიანები, რომლებიც ქუჩებში სწრაფად დადიხართ, თქვენი ენერგია დახარჯეთ აი ამ ახალ გაკეთებულ ტრასებზე. კი, აუცილებლად. და ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, მინდა გითხოთ, რამე დაგეგმილი ღონისძიებები ხომ არ გაქვთ ახლა ახლო მომავალში, იმიტომ რომ ამინდები გამოვიდა, გამოთვა. აა, ნახეთ, ავტოსპორტი ის სახეობა, სადაც ამინდზე არ ვართ დამოკიდებული, ანუ თოვლი, წვიმაში, ქარში, თოვლში ყველგან. რაც რთული რელიეფი გქოს, გვირჩევნია, ახლა თოვლი პრინციპში მისწრება არის ავტოსპორტის და სამწუხაროდ აღარ გვაქვს უკვე, მაგრამ ყოველ შაბათ-კვირას გვაქვს შეჯიბრებები. უახლოეს პროფესიონალური შეჯიბრი იქნება 28 მაისს, ამლევი ორბეთის მონაკვეთზე, აღმართის დაძლევის წრილით, თუმცა ყოველ შაბათ-კვირას ლილოზე სხვადასხვა სახეობის, თუნდაც ამ უყვარონ ნახევრად პროფესიონალური შეჯიბრებები არის. შესაბამისად, ანუ ავტოსპორტისთვის წელს საკმაოდ ისეთი დახონძლული კალენდარი გვაქვს და ნებისმიერ მოყვარულს და ვინც ხომაგობს ამ სპორტს შეუძლია მოვიდეს და გაერთოს. თავიანთი მანქანებით უნდა მოვიდნენ თუ თქვენ? სამოყვარულო ლიგაში, თავიანთი მანქანებით მოვიდნენ, ან ჩვეულებრივი ქალაქის მანქანით. უბრალოდ მოდიფიკაცია. აქ არ არის აუცილებელი სწრაფად, ანუ გვაქვს შეიძლება რომელიც ტექნიკაზე არის დაფუძნებული და არა სისტრაფეზე, შესაბამისად რაღაცა. უფრო ბატონებით უკავთ. თავისთავად, ქალბატონების გარეშე არ გამოდის. რამდენად ღირსეული წარმომადგენლები არიან ამ შემთხვევაში? თავის როლი უჭირავთ, მერწმუნეთ ძალიან ბევრ მამაკაც კარგად დადიან. აი ეს, მაგარია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ლომაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.